მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ახალი იუთუბერი YouTube-ზე და მე ჩემი სახელია მისტერ ბანდა ბოსი. მე დღეს რადგან ესე იგი სახელი დავიწერე, გადაწყვიტე რომ პირველი თამაში ზუსტად ეს Counter Strike მეთამაშა. მქონდა კიდე რაღაც ვერსიები, მაგრამ გადაწყვიტე აქედან ყველაზე ანუ ბევრი თამაში მქონდა და გადაწყვიტე ეს თამაში მეთამაშა. რადგან აქ ძალიან ბევრი იარაღებია, არის ტერორისტები, კაუნტერტერორისტები და დღეს რა თქმა უნდა, რადგან ჩვენ ბანდა ვართ, ვითამაშებთ D-Dust 2-ზე, 12 კაცი ნორმალურზე, იმიტომ რომ ახლა მთლად მაგარი არა ვარ მე ექსპერტი. დავიწყოთ, მოდი. დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ტერორისტი. შემდეგ ვიდეოში დაწერეთ თუ რა ანუ რა სახის ვიდეო გადავიღოთ. და ესე იგი შემოთავაზები მაქვს, არ მინდა სულ მე რო გადავწყვიტო და გადაწყვიტეთ თქვენ. მაქვს ესეთი ვარიანტები. ან უნდა გადავიღო GTA San Andreas-ი, რაც აი სასწაული იქნება და ძალიან მაგარი გეგმები მაქვს. დავიწყებ $1000 შოვნას და შემდეგ განვავითარებ. და რავი რა მაგარი კარგი იქნება ჩემი აზრით. მაქვს Roblox-ი, X-Video და რაღაცეებს ვითამაშებ. და კიდევ მაქვს ერთი ვერსია. ისევ Counter Strike. აქაც დავიწყებ ფულის აგროვებას. არა, მოკლეს. აქაც დავიწყებ, მოდი სხვა აკაუნტი სხვა შევქმნათ. იმიტომ რომ არ გვინდა ესე პირველი ვიდეოა და რო არ ვაცდებინოთ, ანუ არ მინდა ახლა პირდაპირ მაგარი რაღაცეები ვიშოვო რა. და პირდაპირ ვკვდებოდე და ხო, ასე ვამბობდი. და რავი რა, Counter Strike-ში ისევ ფული მოვხოდო, ავიდე ძალიან ბევრი ფული ვიშოვო, აი ძალიან ბევრი იმენა. ვიყიდო ძალიან მაგარი პულიმიოტი, ეს მგონი 10,000 პულიმიოტები და აქ ვიშოვი, ანუ აქ ვიშოვი მარტო აქ ვიშოვი, დავიწყებ მილიონს არ გაცო, მილიონი ძალიან ბევრია. აქ დავიწყებ 20,000 შოვნას თუ იშოვო, იმიტომ რომ დაახლოებით ალბათ რა ვიცი 10 თამაში უნდა მოვიგო და რავი 10 თამაში შეიძლება არც იყოს, იმიტომ რომ მერე თამაში აქ სულ განუწყვეტლივ თამაში არ არის, ანუ სულ თამაში არ არის რა. ხო, რადგან ახლა აქ სროლები ავირჩიე. რადგან ეხლა მე სროლები ავირჩიე. და რადგან ბანდა დავიწერე. უნდა ვიყო ბანდა. რა თქმა უნდა, ბანდა. აქ ეხლა ვიყიდო რამე კარგი რიფლი. მოდი სნაიპერი. დავაი სნაიპერით. და იქ ჩავსაფრთები იქ სადაც ბომბის დასადები იყო. ეხლა აი ის გზა რო გავიარეთ, კიც მიხვდებით ეხლა რაც მივალთ. აი მაგ გზა რო გავიარე. აი აქ ესა. აქ ჩავსაფრთები და ანუ კარგად გავარტყამ რა. იმასთან შედარებით რაც ადრე მქონდა, ანუ ადრე ვარტყამ, იმიტომ რომ ადრე უფრო სხვა იარაღი მქონდა. ადრე სხვა იარაღი ხო მქონდა. და სხვანაირად მიწევდა გარყვა და დამიზნება და ო, არა, მეთქი ჰაერში მოხსნით ხო? მოგვარი? არა, მე არ მომკლავს. ვაიმე? გავიქეცი, გავიქეცი! ვაიმე, მომკლავენ ესენი. ძალიან ბევრნი არიან, ძმებო. მაინც რაღაც წარმოუდგენლად ბევრი არის. მოდი ბიჭო, მე არ მეშინია. წავიდნენ? მოკვდნენ. კაროჩე. მე ხუთი მაქვს სიცოცხლე? თავში. არა? რატო არ მოხვდა? რატო არის? სულ მოვიგეთ რა. მაგრამ სამწუხაროდ ერთი კილიც ვერ გავაკეთე. ამით ვტყვები რომ ვიყიდო. ტყვიები უნდა ვიყიდო, რომ შევიფსო. კაი რა. მაგრამ მოხიეს უკვე. კაი, 5 ტყვიით უნდა ვითამაშო, კაროჩე. აბა ისე რა, 9 ტყვია მქონდა მგონი. არა, 9 ტყვია არ მექნებოდა. იმიტომ რომ ბევრი დახვარჯი ახლა. მოი, აქ არიან, აქ არიან. არა, არა. ვაცილი. ორ ფეხშუა გავარტყი ბიჭო. ორ ფეხშუა გავარტყი, კაროჩე. პირდაპირ მოვდი. სო, მოვიგეთ ეს უეჯველი. მოვიგეთ ხო? მოვიგეთ, იმიტომ რომ არც ერთი ისე არ დარჩა. ეს უფრო კაი სნაიპერია, ისე აი დებილობა სნაიპერი იყო. თან ეს უფრო მძიმეა ნახე და ძლივს დავდივარ. ეს უფრო დებილობა სნაიპერი რო მქონი. მოდი აქ ვისროლოთ. აი სადაც ვისროლ ზუსტად იქ დააჩნდა. და ის არის რომ მასე არის ვერ ვისროდი მასე, იმიტომ რომ სხვაგან მიდიოდა რა. ანუ მე ესე გამოწყვიტენ. მოდი ფარი გაიკლე. ობა. საიდან შოდნენ ბიჭო? აუ, აქედან ჩემიანი მეგონა. აუ, კაი რა. იქიდან მართლა მეგონა რომ ისი იყო რა ქვია. ჩემიანები იყვნენ მარტო. აი იცადე ბიჭო, ბიჭო. ეს არის სნაიპერი. და მაიცადე სეკუნდარი ამო. ფული არ მექნება რა. არა, მაგ. მაგრამ ჰემლეთი ვერ მეკიდა ეს არ არის დამცავი. თავის დამცავი. აუ, უკვე შემოვიდნენ. ფეხში? აიცა გამოიჭყიდოს დავაჭერებთო. რა? ან ვერაფერს ვერ შვები. კარგი, ნუ ეს იქნება ეხლა ბოლო თამაში. სავარაუდოდ. ეს არა, ეს არის ბოლო წინა რა. წავედით ეხლა. ყველა უნდა დავაღლათ. აქ არავინ არ არის? არა, არა. შენ უკან მენძე. აქ რაია? პახ. ხარში ვესრულე პირდაპირ ეგრე სკოტი მოკარი. მოკალი. ფარი, აი ხე. აი ხე, სულ პატრონი. აა. მაგ ჩემია ბიჭო. არ ესრულო მან არავის. ჩემი არიან მაგენი. ობაც. პახ, მხარში, ოპა, ეგრე მოვიგეთ მაინც. კიდევ მოვიგეთ, აი ამ ორმა გავაკეთეთ ყველაფერი, აი ამან. აი ზე. ამან. აგე ჩემ წინ რომ მიდის მწვანე მიმინა მიდა ამან. იმენა მაგარი ვიჭირავით. მოდი დღეს მარე ეს თამაში დავასრულოთ საერთოდ. ანუ თამაში დავხუროთ, ამით დახურვა არ არის ალბათ გონი. უბრალოდ რა ვქნათ, იცი? ანუ სანამ არ დამთავრდება ეს თამაში, მანქამდე ვითამაშოთ რა. და ეგრევე მოვიგეთ. ბომბი ისევ მე მაქვს? არა, არა, მე კიდე მე ხომ უნდა გქონდეს ბიჭო ბომბი. ბომბი მე არ მაქვს. ვახ, რა შვები ბიჭო, მე ფეთქებ. მოკლედ იქამ ეს ვიდეო ცოტა ეხა დიდხნიანი გამოვა. ხო, ისე დამავიწყდა. რადგან ახალი ვარ, დაალაიქეთ ვიდეო, მალე ავიდეთ ბევრ გამომწერზე მხარში ეგრევე. სულ მხარში რატო ვარტყამ? ერთხელ თავშიც გაასწორებდა. მოკლედ თქვენ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი რა. მალე ავიდეთ 50 გამომწერზე და უფრო ანუ ძალიან მაგარი იდეები მაქვს, რაც უნდა გავაკეთო, აი მართლა რა. უკვე ნახეთ 14000 ვიშოვეთ უკვე და ამას დახვავჯავთ 6 მინუტში ახლა. ყველანაირ იმას ვეკეთე. რიფლსაც მოდი საღან მინდა ამას ვეკეთე. და მიზნება წავითან და ბახ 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 ბახ. всё რა. და აი მაგარი იდეები მაქვს რა და დაალაიქე და აუცილებლად ვიდეო გამოიწერეთ არხი, ანუ თავარი თქვენ აი ძალიან ბევრი იყვნენ ახლა ალბათ შესაფრებულები, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ მარტივად აგებდნენ. ხო და თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი, მალე ავიდეთ 50 გამომწერზე. ჩვენი მიზანია ახლა 50 გამომწერზე ასვლა. იმიტომ რომ ახლა ისევი მაგარი იდეები მერის. აი საერთოდ არ წარმოგიდგენიათ რა. იქ რაღაცა ჯეტია სან ანდრეასში მაქვს რაღაცეები ძალიან მაგრამ მომზადებული, რაღაც შეთევით არ არის, რა თქმა უნდა. ანუ 8-0, ანუ წარმოგიდგენიათ? 8-0. 10-მდე არის თამაში. ოღონდ აქვე კი არა თამაში, 10-მდე. ანუ აი ახლა არის 10-მდე თამაში რა. აი გასმევინ ეს ტვინი. და 9-0 უეჭველი რა, მას ახლა უეჭველი მოხსნის. აი ეს ჯოში არა, მაგრამ მეორე რო იყო ესეთ სკინიანი არა იყო. დავაი. ისევ.